ახალმა პოლიტიკურმა ცენტრმა გირჩმა დღეს ეკონომიკური პროგრამა წარადგინა. აქცენტი რამდენიმე საკითხზე კეთდება, მათ შორის არის დაბალი გადასახადები მთავრობის შეკვეცის და უფლებამოსილების შეზღუდვა, სოციალური დახმარების ზრდა და ცვლილებები ბიუჯეტის გადანაწილებაში. كده راس أكيد خبز أكيد بس أكتنس بوليتيكوري سنت غيرشي أما زوراب جابر زغوت وش عمل سبيد دبيرة شيء تعرفت بابا أن زوراب ما قصام بيت ما قصام بيوش مين ما ينتسب سنم كله وزا ما قو قبيت أمس شينارز برنامج زو كويس أرد راس بودز نبات خواني دوكمنتي خوان شاد أرد كله وبي أمشاوت سبيسيالوري غوندي توريس أبودزوزا شيء مشاوت خواني إقonomicوري برنامج كيف باقسان بيروليكشي با ديدي مالو متصوبيستويس سام برنامج زي مشاوا بيالو جمهما دامياني بس هم تتساقس سكاوسي مشاوا بس دعوات رياني قامو تستيلي با تخاده انفرماتسيا رومل چنو ويجي در رومل زدقون متشولي برنامج عريس شدگيني لي عريس سفاس خواه انفرماتسيا غيبولي سافت ساكتو ستاتيستيكي سام سخوبيس انفرماتسي دان عريس پيناسا سام منيسترو دان داس شمده قامو بيوريس خواه دسخواه سخانس بستركتور بس انفرماتسيا رومل تاريس ساجارو تخاده مختا انفرماتسيا بس دام مشاوا بدا شمده مختا شم مشاوا با ام برنامج თუმცა მათ შორის ხადა გამოყენებული არის სხვადასხვა საერთაშორისო კოლევებიც და სხვადასხვა მიდგომები, რომელიც გამოუყენებია სხვა ბევრ ქვეყანას, რომელმაც სწრაფ პერიოდში მოახერხა სწრაფი ეკონომიკური განვითარება და ჩვენ გვგონია, რომ საქართველოს სწორედ ასეთი ქვეყნების მაგალითი უნდა აიღოს. ძალიან მოკლედ რომ ჩამოგვითავოთ მთავარი აქცენტები. ძირითადი რამდენიმე ასპექტი არის აქ. პირველ რიგში ეს არის გადასახადების მკვეთრი შემცირება, იმიტომ რომ პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ ქვეყნის ეკონომიკაში დარჩეს რაც შეიძლება მეტი ფული, ანუ მეტი ფული დარჩეს დასახარჯად თითოეულ მოქალაქეს და ნაკლები ფული ფლანგოს სახელმწიფო ბიუროკრატიამ. მთავარი შემაფერხებელი საქართველოს ეკონომიკური განვითარების არის სწორედ ეს, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან გაბერილი ბიუროკრატია და ძალიან გაბერილი სახელმწიფო ხარჯები და ეს ხარჯები უნდა შეიკვეცოს. მეორე ეს არის ბიუროკრატიის შეზღუდვა და მათ შორის ბევრი ხარჯების შეკვეცა, მათ შორის აი ხა ტელევიზია, რომელშიც მე ვიყოფები, ამაზეც არაერთხელ მისაუბრე, რომ ეს ტელევიზიაც არის გასაყიდი და ეს გადასახადის გადახდელების ფულით არ უნდა ფინანსდებოდეს და უნდა იყოს ჩვეულებრივი კომერციული სტრუქტურა და პირიქით იქით უნდა რაღაც ეკონომიკაში რაღაცა წვლილი იქით შექონდეს. გარდა ამისა, რაც არის მნიშვნელოვანი ასპექტი ჩვენი პროგრამის, ეს არის სოციალური დახმარების სისტემის რადიკალური ცვლილება. დღეს ხარჯავთ მთელი ბიუჯეტიდან დაახლოებით 4 მილიარდ 500 მილიონ ლარს ეგრეთ წოდებულ სოციალურ ხარჯებს და მიუხედავად ამისა, ყავს უამრავი მოქალაქე, რომელსაც კვების პრობლემა აქვს ელემენტარად ყოველდღურად და ეს ასე არ უნდა იყოს. აქ მთავარი პრობლემა არის ის, რომ ამ ფულის უდიდესი ნაწილი ხარჯება მდიდარ და შეძლებულ ოჯახებზე და ეს ფული უნდა გადამისამართეს და წავიდეს მხოლოდ ან მხოლოდ ერთი კრიტერიუმით გაჭირვებულებზე. თქვენ გიწერეთ, რომ საქართველოს მოქალაქეების სიმდიდრის სამართლიანი გადანაწილება ყველა მოქალაქეზე, შეძლებული მოქალაქეები უნდა ეხმარებოდნენ გაჭირვებულებს და არა პირიქით, აი რას გულისხმობთ? დიახ, აქ ორი ნაწილი არის. ერთი გულისხმობს პირველი ნაწილი, რაც ვისაუბრეს, არის სოციალური დახმარების სისტემის რეფორმა, რომ დღევანდელ რეალობაში ღარიბი მოსახლეობა იხდის გადასახადებს და მათ შორის ამ გადასახადებიდან შემდეგ რაღაც სოციალური პროგრამებით ეს ფული მიდის მდიდარ და შეძლებულ ოჯახებში. ეს ასე არ უნდა იყოს და ეს არის შესაძლებელი. რაც შეხება სიმდიდრის სამართლიან გადანაწილებას, აქ იგულისხმება ის, რომ სახელმწიფოს ხელში დღემდე არის ძალიან ბევრი აქტივი, ძალიან დიდი ქონება, რომელსაც სახელმწიფო აძლევს როგორც კრუხი და ეს ქონება არ არის ჩართული ეკონომიკურ პროცესებში და ამ ქონებიდან არანაირი სარგებელი საქართველოს მოქალაქეებს არ მიდით. ამიტომ უნდა მოხდეს ამ ქონების განკერძოება, ეს უნდა გადავიდეს კერძო ხელში, შესაბამისად ჩაერთოს ეკონომიკურ პროცესებში და მათ შორის ჩვენი პროგრამის ერთ-ერთი ნაწილი რაც არის ისო პრივატიზაცია და შემოსული თანხები, რომელიღაც მინისტრმა რაღაც ბიუროკრატიამ კი არ უნდა გადაწყვიტოს, რაში დაიხადოს, ამ ეს თანხები პროპორციულად უნდა გადანაწილდეს თითოეულ საქართველოს მოქალაქეზე. უბრალოდ შეიძლება ბანკში ქონდეს თითოეულ მოქალაქეს ანგარიში, სადაც ნებისმიერი პრივატიზაციით და შემოსული თანხა პროპორციულად გადანაწილდება მას უბრალოდ ანგარიშზე. გასაგებია, თავრობის შეკვეცაზე საუბრობთ, რას გულისხმობთ, ბატონ ზურაბ? თავრობის შეკვეცაში გულისხმობთ იმას, რომ ჩვენ გვაქვს სამწუხაროდ ძალიან დიდი ბიუროკრატია, რომელიც ამ ხელისუფლებამ კიდევ უფრო გაბერათ, თუმცა წინა ხელისუფლების პირობებში საკმაოდ გაბერილი იყო. ეს არის ბიუროკრატია, რომელსაც თითოეული ხელისუფლება, თითოეული პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც მოდის ხელისუფლებაში, შემდეგ იყენებს როგორც ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული რესურსი იმისათვის, რომ არჩევნები მოიგოს და დარჩეს ხელისუფლებაში. და ეს არის მთავარი მუხრუჭი საქართველოს ეკონომიკის. ანუ როგორც მოდეს, რაზე არის საუბარი? საუბარი არის იმაზე, რომ ჩვენი შვილების უკეთესი მომავალი უბრალოდ ეწირება კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფების რაღაც ძალაუფლების ჟინს და ამბიციას, რომ გინათ, რომ ისინი უნდა იყვნენ ხელისუფლებაში. ეს ბიუროკრატია არის სერიოზულად შესამცირებელი, ხარჯები არის სერიოზულად შესაკვეცი. ჩვენი გეგმით არსებული რაღაც 19 თუ 20 სამინისტროდან დარჩება რეალურად ხოლმე 8 სამინისტრო, რომელიც შეასრულებს ყველა იმ ფუნქციას, რომელიც სახელმწიფოს უნდა ქონდეს გაცილებით უფრო ეფექტურად, ვიდრე ასრულებს დღევანდელი ბიუროკრატია. დიდი მადლობა, მე მგონი შეძელით თქვენ, რომ გარკვეულწილად გაგეცოთ ჩვენი მაყურებლის, ჩვენი ეთერის საშუალებით თქვენი ეკონომიკური პროგრამა. მე მაყურებელს შევხსენებ, რომ ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩის წარმომადგენელი ზურაბ ჯაფარიძე იყო დღეს ჩვენი სტუმარი.